ეს ახლავთ სადღაც მეოცედან მოყოლებული მეთხუთმეტეს მეთოთხმეტეს ჩათვლით. ამ პერიოდის ნამოსახლარები სამყარო ჯერჯერობით ჩვენად ჩერჩვა შუა ბრინჯაოს ხანა. თრიალეთის კულტურის პერიოდი, აი ცინვალის თრიალეთის ორგანები რომელიც ოქროს დასი ვერცხლის დასი ნამოსახლარები ცენტრალს, აი მათი ნამოსახლარები ზედ ჩვენთან სამარცხველო გამოჩენილია. იმისათვის რომ ეჭვიარავის შეპარვა ეს ნამდვილად შენობებშია და საგანგებოდ მოტანილი არის, ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი შენობების გარეთ აღებული მიწისა, რომელშიც ოქროს მადანი არ აღმოჩნდა. ოქროს შემცველობა არ არის ამ პერიოდში. ესე იგი აშკარაა, რომ ეს მადანი აქ მოტანილი ამ ტერიტორიაზე და ვინაიდან ეთქვა შემადგენლობით, თავის შემადგენლობით, შემცველობით სამგრისის მაღაროს მადნის შემცველობას, ამ დაახლოებით 15 გრამი ტონაზე, ამიტომ დავასკვნით, რომ ეს არის სწორედ იქიდან მოტანილი. ლაპარაკია იმაზე, რომ სადმე ჰქონდათ ეს ოქრო, ხა მივედით ამ საკითხთან, სად უნდა წაიღოთ ეს ოქრო. თვითონ ის საზოგადოება, რომელიც იმ დროს ოქროს მოიპოვებს ჩვენ ტერიტორიაზე, ტყვარჩელის კულტურის საზოგადოება, არ არის იმ დონეზე სტრატიფიცირებული სოციალურად, რომ ამას აი ესეთი რამის მეთაურები ყავდეს, რომლებსაც ექნებათ მოთხოვნილება ოქროს. ოქრო არის რაღაცა განსაკუთრებული ლითონი, ძალიან ძვირად იღებული. და ისინი მოიპოვებენ, მაგრამ გატანა ხდება იქ, სადაც ამაზე უფრო მოთხოვნილება. როგორც ჩანს, ეს არის სამხრეთული ცივილიზაცია. საიდანაც ცოტა ხნით ადრე, დაახლოებით 500 წლით ადრე, შემოდის გვიან ურუკული კულტურა, ძველწათაროსთვის 4000 წლეულის პირველ ნახევარში, და რომელსაც შემოსდევს პირველი ოქროს ნივთები, როგორც საქართველოს ტერიტორიაზე და სამხრეთ კავკასიაში, კერძოდ აზერბაიჯანში, ისე ჩრდილო კავკასიაში, მაიკოპის კულტურის სახით, სადაც მოგესმენებათ, როგორ სიუხვე არის ოქროს ნივთების. და სწორედ შესაძლოა, რომ ამ იმპულსებმა სწორედ უბიძგა აქ ჩვენთან, და ეს ფაქტია, რომ კავკასია შესაძლოა არა მარტო ამან უბიძგა, თვითონ იმ ფაქტმა, რომ ეს მთიანი რაიონია, ინფორმაცია ჰქონდათ, როგორ ჩანს, იმის შესახებ, რომ აქ შეიძლება იყოს ასეთი მადანი, მაშინაც იყო დაზვერვები, მაშინაც ხდებოდა ინფორმაციის გასვლა და ეთქობა გაიგეს, რომ აქ შეიძლებოდა მადანი ყოფილიყო და ისინი გადმოსახდნენ და როგორც ჩანს ამათ მისცეს გარკვეული ბიძგი, აი ამ ადგილობრივ, აი ამ მეტალურგიამდე ამაღლებას ადგილობრივი კულტურებისას. იმიტომ რომ მანამდე ჯერჯერობით მეტალურგიის კვალი, ანუ ცეცხლი ლითონის მიღების კვალი, აი ამ კავკასიის ტერიტორიაზე ჯერჯერობით აღმოჩენილი არ არის. შესაძლებელი არის თუ არა, რომ ამ კომპანიამ ოქროს მოპოვება ანახორციელოს არა ღია კარიერული წესი, არამედ მაღაროს წესი, ისე რომ არ დაზიანდეს ეს ძეგლი. ჩვენ როდესაც მოლაპარაკებები ჰქონდა მაგასთან დაკავშირებით, თავიდან კულტურის სამინისტრომ როდესაც გვითხრა, რომ საჭირო იყო ალტერნატივის მოძებნა, ვერ გავიგეთ ეს ალტერნატივა ასე მდგომარეობდა. მათი ალტერნატივა იყო ის, რომ ჩვენ ორ თვეში უნდა შეგვესწავლა ის, რისი მესამედიც, რისი მეოთხედიც 9 წლის განმავლობაში შევისწავლოთ. ეს იყო ალტერნატივა, თუმცა ჩვენ ორ თვეში უნდა რაც გააკეთებინეს ფიცხელაურებს. ну я себе достаю не характерия. Что ещё сказать здесь? Ну, попилку, а я магару сейчас и пигрю. А что ты не дозвенде? Он дозвенде будет. Магару дозвенде будет. Он сейчас. Магару это технику, в принципе, შესაძლებელი მაღაროს წესი ოქროს მოპოვება შესაძლებელია, ვათქვევინე კიდევაც ეს ლაპარაკში, რომ შესაძლებელია. თუმცა ამ შემთხვევაში დაუჭდებათ უფრო ძვირი. არ ვიქ რა ხეთქა უნდა მოუტანათ თო ფიზიკიო ვენტილაცია და ასე. ჩვენ გვაქვს სამართლებრივი დავა კულტურის სამინისტროსთან, ძეგლისათვის სტატუსის მოხსნასთან დაკავშირებით და ზოგადად რა ჩავერთეთ გარემოსდაცვითი ორგანიზაციაში, რა თქმა უნდა ამ კითხვას არქეოლოგიურ ცენტრთან დაკავშირებულ საკითხში. მიზეზი მარტივად რო აქვს და მიზეზი იყო პირველი და მთავარი, რა მიზეზი იყო, ეს იყო ეს მიზეზი, რომ ზეთინოსნა სტატუსი წიაღით სარგებლობისათვის, ან წიაღის მოპოვებისათვის. ეს იყო პირველი პრეცედენტი, პირველი ძალიან სამწუხარო პრეცედენტი და ძალიან სამარცხვინო პრეცედენტი ქვეყნისთვის.
ჩვენი დამოგვეწარმოებინა, რომ რა თქმა უნდა აღკვეთილიყო კონკრეტულად ეს შემთხვევა და არ დაშვებულიყო შემდგომში ასეთი შემთხვევების გამეორების შესაძლებლობა. თავიდან ჩვენ დავიწყეთ ქალბატონ ირინა ღამბაშიძის დახმარებით, მის ინიციატივა იყო ზუსტად ამ დავის წამოწყება. ჩვენ ერთად შევიდანთ ადმინისტრაციული საჩივარი საქართველოს მთავრობაში და მოკლედ მოგახსენებთ რა დარგებს შეეხებოდა, რადგან ხშირად აინტერესებთ პროცესი წარმართა ძალიან მნიშვნელოვანი დარგებებით. Да, тренда сабетниро ძალიან ბევრი ესეთი თვალგაფერი საქმის სასარგებლო საქმიანობას, ხო? ერთადერთი მიზეზი რაც შეიძლება იყოს ძეგლის გადატანისა, შეიძლება იყოს ძეგლის შენარჩუნებისათვის გადადგმული ღონისძიებები. Ხოლო რაც შეიძლება ეროვნული მნიშვნელობის და ეროვნული მნიშვნელობის ძეგლისათვის სტატუსის შეცვლაზე საერთოდ არ უშვებს კანონი ასეთ შესაძლებლობას. ამიტომ თავიდანვე იყო ძალიან მნიშვნელოვანი დარგების პროცესში დამშვებული. ამ ძეგლისათვის სტატუსის მოხსნაზე საერთოდ დაუშვებელი იყო საუბარი, არა თუ ერემჩი კოდის ინტერესებისთვის, არამედ ნებისმიერი სხვა ინტერესისათვის. ამიტომ აი ამ მნიშვნელოვანი დარგების ფონზე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეწყო სამართლებრივი დავა, ერთი შეხედვით იმდენად მნიშვნელოვანი დარგებია კანონმდებლობის, რომ წარმოუდგენელი იყო, რომ დავა თქვათ არ დასრულებულიყო ჩვენ სასარგებლოდ, მაგრამ პროცესი ძალიან უცნაურად წარიმართა. ჩვენი საჩივრის განხილვის პარალელურად ერემჯი ბოლტმა დაიწყო კომუნიკაცია უშუალოდ პრემიერ მინისტრთან და იმ დღეს, როდესაც უნდა განხილულიყო ჩვენი საჩივარი, ეს იყო თარიღი დამახსოვს, მაგრამ იყო 4 საათზე, დიდი 10 საათზე პრემიერ მინისტრთან მის რეზიდენციაში ახლოს შედგა სამუშაო შეხვედრა, სადაც დაბარებული იყვნენ ის ყველა მეცნიერი, რომელიც ჩართული იყო ამ პროცესში, რომელსაც დაწერეს ეს დასკვნა, მიწოლიყო ერენჯი გონდი და ასევე მიწოლიყო ქალბატონი ირინა ღამბაშიძე, რომელიც ამ დროს იყო ფაქსოვაში აღმოჩნდა ვერტიკალ ბატონი. კი, ასე იყო. ზუსტად და ეს სხვაშორის ლეგალურადაც ძალიან არასწორი პროცესი იყო, ამიტომ პრემიერ მინისტრს არ ჰქონდა უფლება ჩარეულიყო ამ პროცესში ასეთი სახით, მითუმეტეს რომ იმავე დღეს იყო ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა, ეს იყო ძალიან პირდაპირი და ღია ზეწოლა, რომელიც ქალბატონ ირინა ღამბაშიძეზე განხორციელდა. და ამ შეხვედრამ რა თქმა უნდა თავისი შედეგი გამოიღო ჩვენი საჩივრის განხილვისას. შეხვედრიდან გამოსულმა კულტურის მინისტრმა განაცხადა, რომ საკითხი მოგვარებულია, რომ ქვეყანა სჭირდება განვითარება, რომ არსებობს ინვესტორის ინტერესები, ასევე არსებობს ძეგლი, მაგრამ მოიძებნა ესეთი ოქროს შუალედი, შერჩეული იყო შესაბამის ტერიტორია, სადაც ძეგლს გადაიტანდნენ. საინტერესო ის იყო რომ ამ მომენტისათვის სტატუსი მოხსნილი ჰქონდა, მაგრამ კულტურის მინისტრი ყველა თავის გამოსვლაში და მას შემდეგადაც პირდაპირ ინტერვიუში და ბევრ სხვა ესეთ ინტერვიუში ამბობდა, რომ კი ძეგლი არის, მაგრამ არის ინვესტორის ინტერესებით. ანუ მინისტრს არასოდეს არ უთქვამს, რომ ეს ობიექტი არ არის ძეგლი. ყველა თავის გამოსვლაში აღიარებდა, რომ ეს იყო ძეგლი, მაგრამ იყო ინვესტორის ინტერესებით. რამდენიმე საათ შემდეგ შედგა ჩვენი ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა. 4 საათი გრძელდებოდა ეს განხილვა, ძალიან დიდი მოთმინებით გვისმინა მთავრობის იურიდიულ სამსახურის უფროსმა. თითქოს დაგვეთანხმა რაღაცეებში, მაგრამ მალევე მივიღეთ შესაბამისი განკარგულება, რომელსაც გვეთქვა, რომ ჩვენ საჩივარი არ დაგმაყოფილდა. რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ დავა დღესთვის სამჯერ შეტანილია თბილისის საქალაქო სასამართლოში ბატონ დავით სახვაძესთან ერთად, ესწრება შეხვედრას ბატონი დავითი. შედგა პირველი სხდომა, სასამართლო ძალიან მნიშვნელოვნად წელავს საქმის განხილვას.
ჩვენახევრით გადაიდო სპინოლი ვესტომა. Თუმცა აი დღე ამ ბოლო დღეში განვითარებული მოვლენების ფონზე შეიძლება ვიფიქროთ, რომ არასოდეს არ არის რომ გადაიდო, იმიტომ რომ გარკვეულწილად შეიცვალა კულტურის სამინისტროს პოზიცია, რასაც ვიმედოვნებთ, რომ შენარჩუნებული იქნება ეს პოზიცია და კლავა არ იქნებით გაურკვევლობაში და სასამართლოს გაითვალისწინებთ ასეთ შემთხვევაში კულტურის სამინისტროს პოზიციას და გარკვეული კომენტი ოპტიმიზმით ვარ დღეს განწყობილი ამ ყველაფრის ფონზე. Ну, ვიცი, დამთავრდება, ამას უკვე ალბათ შემდეგ ასე გავშეხვეთ, რაზე მოგახსენებ.